მისუნი ასტუდია ასე ვთქვათ და გადაცემის დაწყებიდანვე გვიკეთებს რაღაც გასაოცარ ხახვის სუპს ნამდვილად მათალია სოფიკოს კი არ მოწონს სუნი მაგრამ როდესაც გამწმენდები იქნება ჩართული იმ სამზარეულოში არანაირი სუნი არ დაწყებს რომ ცოდნა და რომ დღეს მე ხახვის სუპს ვაკეთებდი საერთოდ არ მოვიდო და სტუდიაში ბემს ვაკეთებს სოფიკო რომ ამას აღარაფერი ტექნიკა აღარ უშვი ნამდვილად მე შუშავ ამ ხახვს იმისათვის რომ გავაკეთო ფრანგული სუპი რომელიც არის ძალიან დიეტური, გემრიელი და არომატული. მართალია სოფიკოს არ უყარს, მაგრამ საქართველოში ძალიან პოპულარული პროდუქტია ზოგადად ხახვი და ბევრ ადამიანს მოშუშული ხახვის ჭამაც კი უყარს ესე მშრალად. კი, ჩემ მეგობრებს მაგალითად. მე რეჟიმში გაკეთებული მაქვს უკვე აი ასეთი ორცხობილები, რომელიც წინასწარვე მოუშუშე გიხარით. ცოტა წვადებს გავს ნინა ნახე? იმიტომ რომ შავი არის, თეთრი რო იყოს ისეთი რუჟიანი იქნებოდნენ. ხო. აი ახლა შეხედეთ, აი ხახვი არის მოშუშული, აი ამას ვამბობდი ზუსტად რომ უნდა იყოს ალყა და ძალიან დარბილებული ვერსიაში. მე ამას 4 ცალ ხახვს საშუალოდ უმატებ 1 ცალ სუფრის კოვს ფქვილს. აქ არის 3 ულუფა. არა, 12 ცალი ხახვი აქვს ოქტიკო. იმიტომ გებევრა, ყოლას რო იყოს. და ფქვილი რატო უნდა დავამატო? რო სიბლანტები ის იყოს, ეხა ამას ჩვენ სხვას არაფერს არ ვუმატებთ აბსოლუტურად. ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ ის შემასქელებელი ინგრედიენტი, რომელიც სუპად აქცევს ამ ყოლაფერს და ანუ ცალ-ცალკი არიცურავებს ხახვი და ეს ძროხის ნახარში. ცოტა ხანი ჩვენ დაგვჭირდება, რომ ეს ყოლაფერი მოვშუშოთ, რომ გაუვიდეს ამას ფქვილის სუნი. არ შეგეშინდეს თუ ეს ყოლაფერი გახდება ცოტა უფრო მუქი ფერის, ანუ დამწვარი ხახვის ფერი, იმიტომ რომ როდესაც ფქვილი იხრაკება, ის ხდება მუქი შეფერილობის და თან უნდა იყოს ქარვის ფერი. ქარვის ფერი უნდა იყოს ნამდვილად, მაგრამ თუ გამოქვდება არც ეგარ არის საშიში, იმიტომ რომ შემდეგ სოფიკო, შენ ხარ ქარვის ფერი. მე ხარ ჩემი ფერი უნდა გახდეს ხახვის. სოფიკო არის ბრილიანტი. მე აი აქ უკვე გამზადებული მაქვს ესე ძროხის ბულიონი, რომელიც საქონლის ხორცის ბულიონი არის. აქ იყიდება სხვადასხვა შეფუთვით. მე ამ შემთხვევაში ნაყიდი მაქვს ძვალზე მოხარშული, როგორც ქვია, შენ გიყვარს ეს ბულიონი ვიცი? იმიტომ რომ ბულიონის არომატი არის ძვლისგან. ნამდვილად. თუ თქვენ მოგეპოვებათ ოჯახში მაგალითად ნატურალური ბულიონი, ძვალი უკეთესი არის, იმიტომ რომ ბევრად უფრო გემრიელი გამოვა. ეს გადავყაროთ. არ მაკარგან ვერსაცა ვერსაც ავიღე. ახლა რასაც ვამბობდი, აი შეხედეთ ამ ხახვს. გადმოვიტანთ ჩვენ ჯამში. მოდი აქედან დაგიჭერო, დაინახოს მაყურებელმა რასაკეთებს. აი ეს შემოვბრუნდები. ცოტა გადმომეყარა, მაგრამ ეს არაფერი. არაუშავს, მე დაგიჭერ და შენ გაასწორე. არა, ეს ცოტა მეტი არის, ოფიკო, მე მეორე ჭურჭელიც მაქვს, მოშიც მეორეს გავაკეთებ. ანუ ეს აღარ გჭირდება, ანუ ხო? არა, გადადე მაგას მეორეში გავაკეთებ, იგივე ჭურჭელი მაქვს მეორე. ერთხელ ვარდის სუპი რო გააკეთო, ანუ კარგი სურნელი. ვარდის მურაბას მოგიხარშა. ვარდის მურაბა რომ. აი ეს დავამატოთ ეხლა ჩვენ აქ ბულიონი. ესე იგი ფქვილიან ხახვს, ფქვილშერეულ ხახვს, ასხავ ზემოდან ბულიონს. ამას ობაში მომზადებული გაქვს შემწვარი პური, გახეხილი ყველი და ეხლა იქნება საოცრება. ამას არ ვამატებთ ჩვენ მარილს, იმიტომ რომ ბულიონი თვითონვე შეიცავს ამ ყველაფერს. აი ესე დავაწყობთ ჩვენ ამ პურებს. აი ასე. მოვაყრით მერე ზემოდან ყველს, ხო, თორე ამ ხახვების ჭიდილში. და ეს ყველიც უნდა მოვაყაროთ ზემოდან. და ერთი პურიც რა დაგენონა? კიდე ერთი უნდა გავაკეთოთ, გქო, სოფიკო, რა დაგენონა? სოფიკოს როგორ უყარს პურები, რომ აწყობს, აწყობს. აი ასე. და შევდგავთ ამას ღუმელში დაახლოებით 20-30 წუთი დაჭირდება გამოსაცხობად. ყოველ შემთხვევაში. ანუ ეს კრემ სუპი გამოვა, ნინა, და არა ესეთი თხელი ბულიონი. არა, თხელი ბულიონი სუპი არ გამოვა, ძალიან გემრიელი, კარგი სუპი გამოვა. ანუ დაახლოებით შეამდეგებოდი, აი ყო. ჩვენი გადაცემის ბოლოს მზად იქნება ჩვენი გამომცხარი სუპი. ეხლა რეკლამის დროა. უკაცრავად, ეხლა რეკლამის დროა ჩვენს ეთერში, რამდენიმე წუთში დავბრუნდები და მიმოვიხილოთ Mercedes-Benz-ის თბილისის მოდის კურეული დაგველოდეთ.